თბილისიდან რომ გადაწყვეტეთ ყოველთვის სასიამოვნო განწყობა შევქმნათ და პირველი დიალოგი დაგოს მუსიკის ენით, რომელსაც არ ჭირდება თარჯიმანი და ვიცით ყველამ დიდმაც და პატარამაც, მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც განსაკუთრებული მიზიდულობა აქვთ ამ სფეროსადმი, ცირე ასაკიდანვე და სწორედ ასეთი სტუმარი გვინდა წარმოგიდგინოთ. თანაცის კლასიკური მუსიკის ჟანრის წარმომადგენელი მდგენელია 13 წლის ბარბარა როინიშვილი, ვიოლინოზე ისეთი მონდომებით უკრავს, რომ მხოლოდ საქართველოში კი არა, მის საზღვრებსაც კი მიღმა კი გააოცა პროფესიონალები და არაერთი კონკურსის გამარჯვებული გახდა. სწორედ ისაა სტუდიის პირველი სტუმარი თავის პედაგოგთან, დინა ჯაიანთან ერთად, რომელსაც უმნიშვნელოვანი სიცვლილი აქვს ბარბარეს წინსვლაში. ხელმშვიდობისა, მადლობა მოგზანებისთვის შენთან სტუდიაში სტუმრად. დიდი მადლობა. ბარბარე, თავიდანვე ხალოთან დინა ჯაიანთან მოხდი მის კლასში, თუ ქონდა მანამდე თქვა შეხება თავდაპირველად? გამიმართლა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ხო პედაგოგის და მოსწავლის ურთიერთქმედება. თავიდანვე გამიმართლა ასე თქვა და მოხდი ჩემს უსაყვარლეს მასწავლებელთან დინა ჯაიანთან, რომელიც არანორმალური შრომა ჩადო ჩემში და ჩემ მე მას ვეძახე ჩემს მეორე დედას ისე ახლოს ერთმანეთთან. პირველი ნაბიჯების გადადგმა როგორ დაიწყო? 6 წლის იყავი როცა და შეხვედი ხო სასწავლებელში? მე 6 წლის ვიყავი და ეს ჩემმა ბებიამ არჩია, ჩემმა ციური ლომთაძემ, მან ამირჩია ეს პროფესია, უნდა და მუსიკაზე შევსულიყავი და შევედი მე ევგენი მიქელაძის სახელობის სასწავლებელში. თავიდანვე ვიოლინო? დიახ, თავიდანვე ვიოლინოთი დავიწყე, დიახ. და რა ვიცი, შევხედეთ რაღაც პატარა წინსვლების შემდეგ ვიფიქრეთ, რომ ჯობდა გაგვიგრძელებინა და ასეც მოხდა და რა ვიცი, დღესდღეობით მე მგონი ნორმალურად მივიწევთ წინ. კი, იმიტომ რომ როგორც აღნიშნა 6 წლის ამ დაიწყე, შემდეგ 7 წლის იყავი უკვე რო კონკურსებზე გახვედი საქართველოში და 9 წლის ასაკში უკვე იყავი სხვადასხვა ქვეყანაში, სადაც მიიღე კონკურსებში მონაწილეობა და მარტო კი არ მიიღე მონაწილეობა, არამედ იქიდან ჩამოდიოდი გამარჯვებებით. დღემდე ასე გრძელდება და მოტივაციის წყარო რა იყო, ან ვინ იყო შენთვის? სიმართლე გითხრათ, ალბათ დედა ჩემი, რომელიც ფორტეპიანოზე უკრავდა, მან დაამთავრა კონსერვატორია და მისმა სიყვარულმა მუსიკისადმი ალბათ მომცა ეს мотиваცია და იცით რა, სიამომლის მე თვითონ როცა ვასრულებ რაღაც ნაწარმოებებს, იმიტომ რომ მე მუსიკის გარშე ჩემი ცხოვრება არ წარმომედგენია, ეს ჩემი დიდი ნაწილია. ხო, მაგრამ ხშირად ვთქვათ, სიზარმაც ეძლევთ ხოლმე პატარა ასაკიდანვე. საერთოდ ძალიან რთულია შრომა უკვე სახლში. რამდენ დროს უთმობ ვიოლინოს, როცა მეცადინეო? სადღაც 4-5 საათი. ყოველ დღე? აი ესეთ შრომასთან არის. თავიდანო ესეთი კარგი მოსწავლე იყო? აი თავიდანვე იყო ძალიან კაი ბავშვი. აჰა. გამონდომებული იყო და კარგად მეცადინეობდა და ველაფერს, რა ვიცი, ძალიან უცბად ავარდა წინ. აჰა. და მთელი ევროპა გვაქვს გავლილი უკვე. აჰა. და სულ გამარჯვებით ჩამოვდივარ და ეხლა აი უნდა ორპირაში მივდივარ იტალიაში, კონკურსზე ისევ მივდივარ და კონკურს ქვია პატარა ვიოლინოს პატარა ჯადოქარი. ხო და ეს რა კონკურსია? მთელი მსოფლიოდან არის არჩეული 16 ბავშვი და ეს ჩვენი ბარბარე შევიდა ბავშვებში. ანუ შესაძლებელი ტური იყო მანამდე და ვიდეოს გასაგზავნით. იყო რაღაცა არჩევითი კონკურსი და მე აი გავიდა, ჩვენ გავედი და ეხლა ვაპირებთ ეგ წასვლა. ნუ ჟური სამჯომარე იქნება ცნობილი ძალიან ვიოლინო, მე ვიოლინე იქნება პავილ ვერნიკოვი. ხო და ფიქრობთ რო ვიქნებოდა პატარა ჯადოქარი ბარბარე. ნამდვილად ასე იქნება. თუმცა იქამდე ბარბარე ბოლოს იყავი ისევ იტალიაში და ჩამოხვედი გრან-პრით. რა ამ კონკურსაც მოგვიყევი? ეს იყო ქალბატონ ნინო კუპატაძის მიერ გაკეთებული კონკურსი. მომავლის ვარსკვლავები ასე ქვია კონკურს. ჩატარდა იტალიაში. ცნობილ სამუსიკო სასწავლებელში, გალა კონცერტი ჩატარდა როსინის თეატრში და როგორც თქვენ აღნიშნეთ, გრან-პრი ჩამოვიტანე იქიდან, ძალიან გახარებული ვიყავი. და რა ვიცი, ამის შემდეგ იყო ასევე საერთაშორისო კონკურსი თბილისში. ამის შესახებაც მოგვიყავი. დიახ, ეს იყო რონდო კლასიკა. კონსერვატორიის მცირე დარბაზში ჩატარდა. იქაც ყველაფერმა კარგად ჩაიარა და რა ვიცი, იმიტომ რომ ყოველთვის ფასდება შრომა, რასაც შენ აკეთებ. რა თქმა უნდა.
ადრე თუ გვიან ყოველთვის დაგიფასდება და უკვე იმდენი წარმატებები აქვს. ძალიან შორული ბავშვია, ძალიან. და ეს რა თქმა უნდა ისახება შემდეგ. უკვე გაქვს სოლო კონცერტები. გაქვს ზაქრია ფალიაშვილის სახელობის სამუსიკო სკოლაში. როდის არის ეს კონცერტი, რომელ საათზე და რა შესრულდება ამ კონცერტზე? ეს კონცერტი დღეს იქნება 5 საათზე და პროგრამაში იქნება ვივალდის, პაგანინის, მოცარტის, სენსანსის, ვინიავსკის ნაწარმოებები. რომელ საათზე იქნება ეს? 5 საათზე. ყველას გვაპტიშობთ. ძალიან კლასიკური მუსიკის ზეიმზე, რომელსაც ბარბარე შემოგთავაზებთ, ნამდვილად სასიამოვნო მოსასმენი იქნება. ხარ დაუთმოთ. კი, ამდენი ვისაუბრეთ ბარბარეზე. შემდეგ ისევ გავაგრძელოთ, მე მგონი ჯობია. კი, გვაინტერესებს როგორ ასრულებს. აი ხო შეასრულებს ქართულ მუსიკას. მაჭავარიანის დოლურს. შესრულება. ეს რა მაინტერესებს? ეს მუსიკაც გაჟღერდება დღეს ამ კონცერტზე. კი. და რა შეხება თანხლებას კონცერტმაისტერი ყოველთვის ერთი და იგივე ყავთ თუ იცვლება ხოლმე? ეცით როგორ არის? სულ საქართველოს ვარ, აუცილებლად ჩემი კონცერტმაისტერი ინა პლატონოვა მიწევს, ასე ვთქვათ, კონცერტმაისტერობას. ხოლო თუ მივდივართ